salme ვით მეგობრო, ეს ვიდეო იქნება ძალიან საინტერესო და აუცილებლად ეს ვიდეო უნდა უყუროთ ბოლომდე. მეგობრებო, ამ ვიდეოში შევეცდები თქვენთან ერთად გავიარო ვერიფიკაცია ბროკერზე IQ Optioni. ეს არის ახალი ბროკერი მეგობრებო. უკვე ჩემი ვიდეოდან იცით ალბათ ამ ბროკერზე და იცით რომ ამ ბროკერზე გადმოვედი უკვე ალბათ და ახლა შევეცდები მეგობრებო გავიარო ვერიფიკაცია ამ ბროკერზე. მოდი თქვენთან ერთად დავიწყოთ, თქვენთან ერთად გავაკეთებ, თქვენთან ერთად შევეცდები გავიარო ვერიფიკაცია თავიდან ბოლომდე. და ახლა მეგობრებო, მოდი ჩვენ უნდა მოძებნოთ ახლა ვერიფიკაციის ველი. ეს ცოტა ისე არის მეგობრებო, მოწყობილი რომ ცოტა ძნელად გასარკვევი პლატფორმა აქვს, ასე რომ ვთქვათ. და უნდა გადახვიდეთ აი აქ 60% რომ აწერია. თქვენთან შეიძლება სხვა პროცენტი ეწეროს, ანუ მოკლედ გადავდივართ აქ და შემდეგ გადავდივართ მეორე გრაფაში, მეორე გრაფაში პირველი და მეორე. და მეორე გრაფის მერე უკვე როცა გავიხსნის აქ რაღაც რაღაცებს, მერე უკვე ვერიფიკაციის გავლა შეიძლება მგონი როგორც გავიგე, ჯერჯერობით ახალი ვარ და ამ პლატფორმაზე და როგორც გავიგე ასე ხდება. და ნახოთ ახლა მოდი email-ი ვერიფიკაცია როგორ უნდა გავიაროთ email-ს, ხო? აი აქ მოგვივა კოდი email-ზე. ეს არის ალბათ წინა კოდი რომელიც მომივიდა, ალბათ ეს იქნება. ვაკოპირებ ამას, ჩავშალ აქ. და ვნახოთ. всё, ეს დადასტურებული არის მეგობრებო, ეხა ტელეფონი. ჩავწეროთ ტელეფონი. თქვენ ტელეფონს ჩაწერთ და ეხა ველოდები SMS ტელეფონზე. ველოდები იმედი არ დააგვიანებს. მოვიდა 38 0 37. всё, ესე დადასტურებული არის. ეხა ჩვენ გვინდა სახელი, გვარი, მოკლედ და ყველაფერი. სახელი შოთა. გვარი შველი ეს კაცზე დავაყენოთ. მოკლედ აქ თქვენს ინფორმაციას მიუთითებს მეგობრებო. როგორ ნახოთ, დავაკეთეთ კიდე მეორე ვერიფიკაცია, ჯერჯერობით გავლილი არ არის. ეხლა ალბათ აქ დეპოზიტი უნდა შეავსოთ. მაგრამ ჯერჯერობით მოდი დეპოზიტი არ შევავსოთ. აქ შეგიძლიათ შევიდეთ Visa Mastercard-იც. დოლარი. და ახლიდან მე შევძლებ შეავსებ თან თქვენი სასურველი საფულით. მოდი ახლა ვერიფიკაცია, თვითონ ვერიფიკაცია. სად უნდა გავიაროთ? თუ ავსებთ მეგობრებო, Visa Mastercard-ით უნდა გაგზავნოთ Visa Mastercard-ის წინა და უკანა მხარე, რომელიც თქვენი არის ასე ვთქვათ. და თუ თქვენ ასე ვთქვათ, კიდევ არ გაქვთ თქვენ სახელზე, ანუ თქვენი სახელი თუ არ აწერია თქვენს კარტას, უნდა გქონდეთ ასე ვთქვათ ამ მონაწერი, რომ ეს კარტა თქვენი არის და იმან მონაწერთან ერთად უნდა გადაიღოთ ფოტო და გაუგზავნოთ. როგორც ვთქვი, ეს ასე არის და თუ ასე ვთქვათ თქვენ კარტა გაქვთ თქვენ სახელზე, თქვენი სახელი და ვარიანტერია ჩვეულებრივად, მაშინ არავითარი პრობლემა არ გექნებათ მეგობრებო, უბრალოდ კარტას წინა და უკანა მხარეს გადავაგებთ და всё. ეხლა კი ნახოთ მეგობრებო, როგორ უნდა გავიაროთ თვითონ ვერიფიკაცია.
აქ მოიცადე, მოიცადე მეგობრებო, როგორ უნდა გავიაროთ ვერიფიკაცია. ვერიფიკაცია ყოფილა. თქვენ სიმას უნდა დააწვეთ და შემდეგ მიწევთ ვერიფიკაციას ქვემოთ. მაგრამ ვერიფიკაცია ეს იყო სულ? მეტი არ ყოფილა. მოკლედ მეგობრებო, ჯერ მხოლოდ ეს იყო. მე დაჯერებთ ვერიფიკაციას, აქ ვერ ხედავ სამ ხოლმე ვერიფიკაციის გავლას. არსად არაფერი არ არის, რა ვიცი. ვერიფიკაციაზე არსად არაფერი არ წერია მეტი. აქ წერია ნაჩათი დარგავა, ანუ ვაჭრობის დაწყება და პაპონის შეტანა, ანუ შეავსე თქვენი ბალანსი. შეო მეტი არაფერი არ ყოფილა, მოდი, რა ვიცი. არაფერი არ მოუთხოვიათ ჯერჯერობით და თუ რამე მოუთხოვეს მეგობრებო, აუცილებლად შეგატყობინებთ და გადაგებინებთ რა ხდება. ერთი კი ვიცი მეგობრებო, ეხანაც გითხარით, თუ კარტი თავსებთ, აუცილებლად თქვენი კარტის წერა და უკანაფარე უნდა გადაიღოთ და გაუგზავნოთ ამ ბროკერს. თუ სიტყვაზე არ გაქვთ თქვენ სახელი არ წერია სიტყვაზე თქვენ კარტაზე, მაშინ უნდა გქონდეთ ასე ვთქვათ დამადასტურებელი საბუთი ან რამე ამონაწერი, რომ ეს კარტა თქვენი არის ნამდვილად და იმ ამონაწერთან ერთად უნდა გადაუგზავნოთ ასე ვთქვათ ეს კარტის ფოტო წინა და უკანაფარე. და მეგობრებო, რა ვიცი, ჯერჯერობით მეტი არაფერი არ არის ამ ბროკერზე ახალი დღეისთვის. ამაზე დაგემშვიდობებით მეგობრებო, გისურვებთ წარმატებებს. ამ ბროკერის ლინკი იქნება აღწერაში და ყოველთვის ყველა საჭირო ლინკები იქნება მეგობრებო აღწერაში, აუცილებლად ყოველთვის ჩაიხნეთ აღწერაში. დღეისთვის კი მეგობრებო, დაგემშვიდობებით, გისურვებთ წარმატებებს, გისურვებთ ყველაფერს საუკეთესოს, ნახვამდის მეგობრებო, მომავალ შეხვედრამდე. თუ რამე ახალი იქნება ამ ბროკერზე მეგობრებო, აუცილებლად შეგატყობინებთ. თქვენ კი თუ მოგეწონათ ეს ვიდეო მეგობრებო, აუცილებლად დააჭერეთ ლაიქს, გამოიწერეთ არხით, ჩართეთ ზარეზღელა კი, რადგან არ გამოტოვოთ სხვა საინტერესო ვიდეოები, რომლებიც მომავალში გამოვა. ნახვამდის მეგობრებო.